სარეკლამო პლაკატები ზუგდიდში სპეციალურად დამზადებულ სტენდებზე 6 ადგილას განთავსდება სოფლებში კი პოლიტიკურ სუბიექტებს პლაკატების გაკვრა შენობებზე მოუწევთ. საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებების შესაბამისად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განკარგულება გამოსცა, რომლის მიხედვითაც ქალაქში საარჩევნო სუბიექტების პლაკატების განთავსების ადგილები განისაზღვრა. საკრებულოს გადაწყვეტილებას კოალიცია ქართული ოსნების ზუგდიდის შტაბში ეხმაურებენ და ამბობენ, რომ საარჩევნო სტენდები ქალაქის ცენტრალურ ადგილებზე დაშვებული არ არის და მხოლოდ 6 ადგილზე არის პლაკატების გაკვრა შესაძლებელი, რაც საკმარისი არ არის. სოფლებსა და თემებში საარჩევნო სუბიექტების პლაკატები, სარეკლამო პლაკატები განთავსდება შენობა ნაგებობებზე, იქვე არსებულ შენობა ნაგებობებზე. კონკრეტულად განსაზღვრული სტენდები სოფლებში და თემებში არ იქნება. კარგი იქნებოდა, ამისათვის მათ გაეწიათ გარკვეული კონსულტაციები ოპონენტ პარტიებთან და შესაბამისად მიიღოთ გადაწყვეტილება. თუმცა როგორც ჩვეული არის ხელისუფლება, ასე ამ შემთხვევაშიც ერთპიროვნულად მიიღეს გადაწყვეტილება.